აი, გამარჯობა ყველა. ჩემი და ვერ გაჩვენეთ, იმიტომ რომ ეხლა დავასრულეთ. ის მეორე ვიდეო რაც გავაკეთე. სამწუხაროდ გამოიცა, იმიტომ რომ ჩემ დედას რამე ნახვა უნდოდა ცხრილი სკოლის, მაგრამ final reveal 3 2 1. აი. მითხარი თუ მოგეწონებათ თუ არა. აი ძალიან მაგარია. ამ ნახატზე კომენტარებში დადეთ თუ კაია თუ არა. აი ჩემი დას ნახატია და აქ უღრე ელო. კაი კატა. კაი. ეხლა მოდი გავჩვენოთ აქ რეები გვაქვს. ეს სტუმრები ქონდა. არა. გვაქვს ბურთი. ნუ აი ძალიან კაი ფეხბურთელია. გავუღრე. ო, ო, მესი, მესი. გოლ. და თან თქვენ თქვით კომენტარებში მესი თუ რონალდო. მე მესი და რონალდო, მაგრამ ნუ ორივე ძალიან მიყვარს რა. კაი. ეხლა მოდი და რამეს თუ ვინმე არის ოთახ. აბა ვერ დაგათვალიერე. ვინმე არის ოთახში. რაც ჯერ არ ვიცი თუ უნდათ კამერაზე რო იყავ. ხო და აქ ვიქნები. იცი რა? აქ ვიქნები და ვილაპარაკებ. რავი, რაზე ვილაპარაკებ? რაზე ვილაპარაკებთ? რავი. მოი მე მიდის. მე არ ვიცი რაზე ვილაპარაკებ. მართლა არ ვიცი. მაგრამ ვიცი ეს ძალიან შორტია, აი ძალიან. მოდი კარგად ვთქვავ, კარგად. ბოდიში ეს შორტია, ანუ არა შორტი, შორტი ვიდეოა. და ჩემ კატას უნდა თქვას. კატას ვთქვი პაკა. პაკა. კაი. თქვენ გნახავთ მეორე ვიდეოში.